ცევის სწავლასთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანია თვითკონტროლი ვასწავლოთ ბავშვებს ხო ასე აი ეგ როგორ ჩვენ რო ვლაპარაკობთ წესებზე და ჩარჩოებზე წესის და ჩარჩოს ფუნქცია არის რამდენიმე და ეს არ არის მხოლოდ ის რომ ბავშვს რაღაცა სოციალიზაციაში ვეხმარები და რაღაც წესებს ავათვისებილებ ვინებ რაც გარკვეულ სიტუაციაში და გარკვეულ კულტურაში მისაღებია და მას ეხმარება ეს მეგობრის შეძენაში ავტორიტეტთან მოქცევაში მარტო ეს არ არის მიზანი მიზანი არის ზუსტად ის რომ რაღაცა საჭიროების და მოთხოვნილების გადავადებას ბავშვს რო ვასწავლი რომ ვეუბნები რომ ახლა არ შეიძლება და შეიძლება ერთ საათში რომ ვეუბნები რომ ჯერ უნდა იმეცადინო და მერე უნდა უყურო რაღაც ვიდეოს ამით ბავშვი სწავლობს თვითკონტროლს და საკუთარი თავის მართვას და ამასაც ძალიან ადრეული ასაკიდან აკეთებენ განვითარებულ ქვეყნებში და მშობლებს წლინახევრიდან უკვე ვიწყებთ ჩვენ მცირე დროით რაღაცა მოთხოვნილებების გადავადებას ძალიან მცირე დროით ეს შეიძლება იყოს 2 წუთით დავიწყოთ ჩვენ და მერე გავზარდოთ ეს უკვე სასკოლო ასაკში უფრო დიდზე. და ბოლო შეკითხვა მაქვს. უბრალოდ იცით რა არის თიკა, ეს ძალიან მინდა რომ თქვა რა კი თვითკონტროლი ვახსენეთ. აი ჩვენ რომ ვთქვით რომ არასასურველი აქ ცება, რომელიც ბავშვს განვითარებაში უშლის ხელს, აი ეს არის ზუსტად ბავშვს რომელსაც თვითკონტროლი არ აქვს და საკუთარი თავის მართვა არ შეუძლია. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ რომ ეს ბავშვი დაჯდება გაკვეთილზე? სანამ კითხვას მას არ დაუსვამენ, მანამ პასუხს არ წამოიძახებს. თანატოლს დააცდის რომ პასუხი გასცეს, რომ მოშივდება, მაშინვე საჭმელად არ გავარდება და მერე უკვე სამსახურში რო რაღაცა მოითმინო და ვიღაცაც მოითმინო და ასე შემდეგ. ხო ეს ყოველდღიურ ცხოვრებაში უნდა იყოს. ჩემი მოსაწმენი ძალიან აუცილებელი. ძალიან დიდი მადლობა ზანდა ჩეჩელაშვილი იყო ჩვენთან სტუმრად. და ხა და ასევე მე კიდე ზანდასგან ძალიან კარგი რა სავარჯიშო ვისწავლე მშობლებისთვის მე ვერ მოვასწარით ამის თქმა და მე გეტყვით რომ როდესაც ეხა სახში მიხვდა ბავშვებთან ურთიერთობა გეკნა ჩამოწერეთ რა რამდენჯერ მიეთით ბავშვი ნიშნო დღის განმავლობაში რამდენჯერ შეაკეთეთ და რისთვის შეაკეთეთ და ამის შემდეგ მე შეგიძლიათ შეაფასოთ თქვენი შვილის ქცევა. მე გემშვიდობებით მომავალ ხუთშაბათამდე. კარგი ადრე.